მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ორქიდე უმანებოდა არა მხოლოდ და ვაკეთებ მინი სიუჟეტს ჩემი კუსტარული ლაბორატორიიდან. როგორც იქნა ჩამოვყალიბდი და რაღაცნაირად მოვიფიქრე კონცეფცია, რომ ჩამეწერა მორიგი ვიდეო ნიადაგის pH რეაქციის შესახებ. ანუ ეს არის ნიადაგის და წყლის მჟავე და ტუტე რეაქცია. რაც შეეხება წყლის რეაქციას, ამის შესახებ ვიდეო არსებობს, გახსოვთ ალბათ ეს ლაკმუსის ქაღალდი და ვიდეოს შესახებ ინფორმაცია გამოჩნდება ზედა მარჯვენა კუთხეში, ძახილის ნიშნის ქვეშ დამალულ ლინკზე. მსგავს ქიმიაზე არის საუბარი, რა თქმა უნდა უმჯობესია, რომ ნიადაგი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, ან წყალი, ვიღოთ ლაბორატორიაში და გავსინჯოთ, მაგრამ როგორც წესი ასეთ საშუალებას მოკლებული ვართ ხოლმე და გვიწევს სხვა მეთოდების მოშველიება. მე უბრალოდ ლაბორატორიის გარდა დავასახელებ რამოდენიმე მეთოდს და თქვენთან ერთად ჩავატარებ ექსპერიმენტებსაც. მოკლედ მეგობრებო, ალბათ მოკარით თვალი რო აქ არის რაღაც მცენარეები და წვანილი ეკრანზე მოთავსებული და ეს შემთხვევით არ არის. როდესაც საუბარია ნიადაგის ტუტე და მჟავე რეაქციის გაზომვაზე და როცა საუბარია ღია გრუნტზე, როგორც წესი აკვირდებიან ხოლმე იმ მცენარეებს, რომელიც გავრცელებულია ნიადაგზე. არის ხოლმე საუბარი სარეველა მცენარეებზე, აქ ახლა წვანილია და კისლიცა. უბრალოდ მოვიტანე მაგალითად, როგორც წესი გავრცელებულ მცენარეებზე, სარეველა მცენარეებზე და ხე მცენარეებზე. თუ რომელიმე მცენარე არის გავრცელებული, ჩვენ ვიცით სახელი და ის თუ როგორი ნიადაგი უყვართ მათ, ვადგენთ ნიადაგის მჟავიანობას. მაგრამ, როდესაც საუბარია ქოთნის მცენარეებზე, რა თქმა უნდა, ხე მცენარეებს და სარეველებს ვერ მოვიყვანთ, ამიტომ გადავდივართ მეორე მეთოდზე და აქ ჩვენ დაგვეხმარება საკვების სოდა და ძმარი და შემდეგ უკვე არსებობს ისეთი საშუალებები, როგორიც არის ლაკმუსის ქაღალდი და ნიადაგის pH საზომი. დღეს მინდა მოვასწრო რომელიმე მეთოდის ჩაწერა, თუ არა და ვიდეოს როგორც თქვი გავყობ, თქვენ თავარია გამოიწერეთ და რა თქმა უნდა გაეცანით პუბლიკაციებს ჩვენ საყვარელ საიტზე ყვავილები ჯი. ალბათ აზრი აქვს თქვა, თუ რატომ არის ეს სამი მცენარე ჩემს მინი ლაბორატორიაში განთავსებული. პირველი არის ფიკუსი, რომელსაც უფრო მეტად მჟავე ნიადაგი მოსწონს, შემდეგ არის ბეგონია, რომელსაც ნაკლებ მჟავე ნიადაგი მოსწონს და აგლაონემა, რომელსაც თითქმის ნეიტრალური რეაქციის ნიადაგი მოსწონს. ჩემი აზრით, სამივე მცენარე გადასარევად გრძნობს თავს, ნიადაგი ჩემს მიერ არის გაზავებული. აქედან გამომდინარე, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე მათ შესაბამისი პირობები შევუქმენი და ზუსტად ამიტომაც ეს სამი მცენარე თავისი ნიადაგი თურთ მოხვდა ჩემს ლაბორატორიაში ასისტენტებად. ექსპერიმენტისათვის აუცილებლად დაგვჭირდება საკვების სოდა, ძმარი და გამოხდილი წყალი. ისინი რატომ საკვების სოდა და რატომ ძმარი? მეგობრებო, საკვების სოდა, ეს არის მაღალი pH მქონის ნივთიერება და ფაქტიურად ეს არის ნივთიერება, რომელსაც აქვს აბსოლუტურად ტუტე რეაქცია. რაც შეეხება ძმარს, ეს არის დაბალი pH მქონის ნივთიერება და ძმარი არის აბსოლუტურად მჟავე რეაქციის ნივთიერება. ჩვენ ვიცით რა ხდება ხოლმე მათი ურთიერთქმედებისას და მოდით თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ ჩავატარებ ექსპერიმენტს, რომლითაც ალბათ ბავშვობაში ხშირად ვერთობოდით ხოლმე. ავიღოთ ცოტა სოდა, დავამატოთ ცოტა ძმარი და ვიცით, რომ ეს რეაქცია კარგად გამოიყენება კულინარიაში. ეს არის ზუსტად ტუტე ნივთიერებისა და მჟავე ნივთიერების ურთიერთქმედების შედეგი, ახალი ნივთიერება ქაფდება. მეგობრებო, აქედან გამომდინარე, თუ რაიმე ნივთიერება და ჩვენ შემთხვევაში ნიადაგი არის მჟავე ურთიერთქმედების სოდასთან რეაქციაში წესით უნდა აქაფთეს, ხოლო თუ არის ტუტე, სოდასთან ურთიერთქმედების შემთხვევაში წესით არ უნდა აქაფთეს. ანალოგიურად არის მჟავე ნიადაგის შემთხვევაში. თუ ნიადაგი არის მჟავე, მჟავე ძმართან ურთიერთქმედების შემთხვევაში არანაირი რეაქცია არ ექნება, ხოლო თუ ნიადაგი არის ტუტე, მაშინ მჟავე ძმართან ურთიერთობაში უნდა აქაფთეს. ანუ საწინააღმდეგო ქიმიური რეაქციები უნდა განახორციელოს. ტუტეს შემთხვევაში ქაფდება მჟავე, მჟავე შემთხვევაში ექსპერიმენტის შემდეგი ეტაპი არის ნიადაგიდან სინჯების აღება. მოგვიწევს ორ-ორი სინჯის აღება. უნდა შევეცადოთ, რომ სინჯი არ იყოს უფრო ღრმა,
ჭრილიდან ცალკე სოდასთან ურთიერთქმედებისათვის და ცალკე ძმართან ურთიერთქმედებისათვის და სინჯს ვიღებ სამივე მცენარის გრუნტიდან. სინჯები ამოვიღეთ ცალკე სოდასთან ურთიერთქმედებისთვის და ცალკე ძმართან ურთიერთქმედებისთვის და შემდეგი ეტაპი არის რომ ეს სინჯები უნდა გავაზავოთ გამოხდილ წყალში. გამოხდილი წყალი, იმიტომ რომ ეს არის ნეიტრალური რეაქციის მქონე წყალი და სასურველია რომ თანაბარი რაოდენობის გამოხდილი წყალი ჩავასხათ ამ სინჯებში და ამაში დაგვეხმარება ჩვენ 5 მილიგრამიანი შპრიცი. სინჯები კარგად გაიხსნას ნეიტრალური pH-ის მქონე წყალში და დაველოდოთ 10 წუთი. ეხლა იწყება ჩემო მეგობრებო ყველაზე საინტერესო და მეც არ ვიცი რა შედეგი ექნება ამ ექსპერიმენტს. ნიადაგის ურთიერთობა სოდასთან. ანუ სოდა არის ტუტე რეაქციის მქონე და თუ აშიშხინდა ნიადაგი, ანუ მას აქვს საპირისპირო რეაქცია და ეს არის მჟავე რეაქცია. თანაბარი რაოდენობის სოდა დავაყაროთ თითოეულ ნიადაგს და აურიოთ. ბარი რაოდენობის ძმარში გავურიოთ ნიადაგი, თუ ნიადაგში გავურიოთ თანაბარი რაოდენობის ძმარი და ავიღებ 5 მილიგრამს. ნახოთ რა ეფექტი ექნება. ავურიოთ. ექსპერიმენტის დაწყებიდან გასულია რაღაც 5 წუთი და მოდით დავაკვირდეთ შედეგებს. პირველი არის აგლეონომას ნიადაგი, რომელიც სოდასთან საერთოდ არ შევიდა ურთიერთქმედებაში. კამერა ვერ აღიქვას, მაგრამ მეგობრებო, აი აქ თეთრ ლაქებად რაც ჩანს, ეს არის აბსოლუტურად გაუზავებელი სოდა. ანუ ეს ნიადაგი უფრო მეტად ტუტეა, ვიდრე ნეიტრალური. არადა უნდა იყოს ნეიტრალური. რაც შეეხება ძმართან რეაქციაში, აი აქ არის კაფები, აი ეს პატარა კაფები, რაც ადასტურებს, აი შეხედეთ, საკმარისია ცოტა გავურიო და სინჯი ქაფდება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ნიადაგი იყო უფრო მეტად ტუტე რეაქციის ვიდრე ნეიტრალური. ანუ ამ შემთხვევაში pH-ი გვაქვს საკმაოდ მაღალი. ძალიან საინტერესო რეაქცია ჰქონდა ბეგონიის ნიადაგს. სოდასთან ურთიერთქმედებაში ოდნავ აქაფდა და დაახლოებით იგივე რეაქცია ჰქონდა ძმართანაც. ანუ თუ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ერთნაირი რეაქციის პირობებში ეს ნიადაგი არის ნეიტრალური, მაშინ ეს დასკვნა იქნება სწორი, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი და იგივე რეაქცია ჰქონდა, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ბეგონიას უყვარს უფრო მჟავე ნიადაგი, თუმცა ჩემი ბეგონია გადასარევად გრძნობს თავს და ამიტომ ამ შემთხვევაში ბეგონიას ნიადაგს არ შეეხება ფიკუს. მეგობრებო, ფიკუსის ნიადაგთან ურთიერთქმედებაში ჩვენ გვაქვს ოდნავი კაფი სოდის შემთხვევაში. როთაკ პერლიტია და ცუდად ჩანს, ანუ აკაფდა და ძმრის შემთხვევაში საერთოდ არანაირი რეაქცია არ ქონდა. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ სოდასთან უფრო ქონდა რეაქცია ვიდრე ძმართან, ეს ნიადაგიც არის მჟავე და ფიკუს ნამდვილად სჭირდება მჟავე ნიადაგი. საბოლოოდ რა შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გაზავებული ნიადაგი ასე თუ ისე შეესაბამება მცენარის მოთხოვნებს, თუმცა აგლოვნემას სჭირდება შველი. რა მნიშვნელობა აქვს ამას? მეგობრებო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი მცენარის ნიადაგის მოთხოვნილებები და რატო. უხეშად
თქვათ, მჟავე რეაქციის ნიადაგი არის უფრო აქტიური, ცოცხალი და ცქმუტი ნიადაგი და მასში უფრო აქტიურად ხდება სასარგებლო და მათ შორის მავნე ნივთიერებების დაშლა და შერწყმა და გაზავება. და თუ მცენარე უფრო დინჯია, იგი ვერ ასრებს საკვები ნივთიერების ათვისებას და ცუდ ფორმაშია და რიგ შემთხვევაში შეიძლება დაიღუპოს და პირიქით. შეიძლება მცენარე ძალიან აქტიურია, მას ჭირდება მჟავე ნიადაგი და ამ დროს მისი ნიადაგი არის ნელი რეაქციის, დინჯი და ამ შემთხვევაშიც მცენარე შიმშილობს. ასე რომ არსებობს აუარება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელ მცენარეს როგორი ნიადაგი სჭირდება. ეწვიეთ საიტს ყვავილებიჯი ყველა სტატიაზე ლინკს თქვენ ნახავთ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში. რა თქმა უნდა, ორქიდეა არ გვავიწყდება. ეს არხი ორქიდეომანია და ჩვენ უმეტეს შემთხვევაში ვსაუბრობთ სწორედ ორქიდეებზე. მეგობრებო, ორქიდეების უმეტესობას სჭირდება ნეიტრალური რეაქციის pH-ის მქონე გრუნტი. გრუნტი და არა ნიადაგი, რადგან ორქიდეების უმეტესობა ზის ხის ქერქში და ან ხის ქერქთან ერთად რომელიმე სხვა ნივთიერების ან მასალის კომბინაციაში. და ორქიდეის გრუნტის pH რეაქციას განსაზღვრავს ის წყალი, რომლითაც ვრწყავთ. რატომ არის ხოლმე, რომ ძალიან ფრთხილად ვეკიდებით სასუქების და საკვები ნივთიერებების გამოყენებას? იმიტომ, ჩემო მეგობრებო, რომ სასუქები და სხვადასხვა ქიმიური თუ ორგანული ნივთიერებები ცვლიან წყლის pH რეაქციას, უმეტეს შემთხვევაში იწვევენ მის დამჟავებას, ანუ pH-ის შემცირებას, მის უფრო მეტად გააქტიურებას, რაც შეიძლება ორქიდეის ფესვებისთვის დამღუპველიც კი აღმოჩნდეს და გამოიწვიოს მისი დამწვრობა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ იმ წყლის ქიმიური შემადგენლობა ზეპირად მაინც, რომითაც ჩვენ ვრწყავთ ჩვენს ორქიდეებს. ეს ლურჯი წერტილების შემთხვევითი არ არის, ეს არის ბორდოს ნაზავით შეწამლული ორქიდეები. მე ამას წელიწადში ორჯერ ვაკეთებ, ძალიან მოსწონთ პროფილაქტიკის მიზნით და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დამეხმარა საკმაოდ რთული სეზონის გადატანაში ჩემი ორქიდეები. მე მგონი ბორდოს ნაზავის დამსახურებით აღარ ავადდებიან. ბორდოს ნაზავსაც რა თქმა უნდა აქვს თავისი pH რეაქცია, მაგრამ ეს უკვე ცოტა განსხვავებული თემაა. მე უბრალოდ მინდა და მეთქვა, რომ მეგობრებო, თუ ჩვენ ორქიდეებს ვრწყავთ ნადგამი ან გამოხდილი ან გამოდუღებული წყალით, ეს წყალი უმეტეს შემთხვევაში არის ნეიტრალური რეაქციის და სწორია, ამიტომაც არის, რომ ორქიდეებს ეს ყველაფერი მოსწონთ. მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ მსგავსი ექსპერიმენტი ჩაატაროთ სახლის პირობებში. საკმაოდ საინტერესო შედეგებს მიიღებთ. რა თქმა უნდა, ეს არ არის ზუსტი არის მხოლოდ ლაბორატორია, მაგრამ ასე თუ ისე გეცოდინებათ, რამდენად სწორად გააზავეთ თქვენი მცენარეების ნიადაგი. და რა შეიძლება მეც სიზუსტეს ალბათ აზრი აქვს, მომავალი ვიდეო ჩავწერო ლაკმუსის ქაღალდის გამოყენების შესახებ. ამიტომ გამოიწერეთ ეს არხი და ელოდეთ, მომავალი ვიდეო იქნება მალე დროებით.